გასაკვეთი მეცხრე. კრავი. სიყვარულის საფუძველი. აი თვითონ გულით მიხვდა, რომ სიყვარული რაზე ფუძნდება. შეიძლება მასე ქალსა და კაცს უყვარდეს ერთმანეთი და შეიძლება ერთგულებიც იყვნენ, მაგრამ ქრისტეზე არ დაფუძნდეს. და ჩვენ კი ანტონ სუროჟელი გვეუბნება, რომ საიდუმლო მხოლოდ ქრისტეშია. იმიტომ ქრისტე განკაცდა ღმერთი. მან გააკრა ჩვენი ცოდვები ჯვარზე. მან გამოიხსნა ჩვენი სუდის აქციელი და სხვა რა ძალა შეუძლია ქრისტეს გარდა სხვა ძალა არ არის, რომელიც საიდუმლოდ გარდაქმნის ურთიერთობას. და ახლა ამ ქრისტეზეა ლაპარაკი. აბა ნახოთ ახლა. წმინდა წერილში ქორწინება წარმოგვიდგება უდიდესი სიხარულის, უკიდურესი სისავსის გამოხატულებად. ეს არის სიყვარულის ზეიმის სისავსე. მისი ყველაზე სრულყოფილი სახე მოცემულია ეგრეთ წოდებული კრავის ქორწინებაში. ესე იგი შეერთებაში, სიხარულში, შეხვედრისა უფალთან, რომელიც განკაცდა, რომელმაც მთელი თავისი სიცოცხლე, მთელი თავისი ყოფა შესწირა ქვეყანას. როდესაც აღარ არსებობს დაპირისპირება, როდესაც ღმერთი და ადამიანი საერთო ცხოვრებით არიან შეერთებულნიო. და ეს არ შემოიფარგლება ადამიანით, არამედ აჭარბებს მას და მოიცავს ყოველივე არსებულს. ასე რომ პავლე მოციქულს შეეძლო ეთქვა, ღმერთი ყველაფერი იყო ყოველში. ღმერთი ყველაფერი იყო ყოველში. ანუ ამით რას გვეუბნება, ესე იგი, აი ქრისტემდე მე ადრე მithქვამს თქვენთვის, რომ მამები ამბობენ, რომ სიხარული არ იყო, აი რასაც ქვია, ბოლომდე გამოხსნილი ჯერ არ იყო კაცობრიობა, ჯერ ჯოჯოხეთი არ იყო დაძლეული. და უსიხარულო იყო ადამიანი. აკაკი მინდიაშვილი ამბობს, ბედნიერ ადამიანს ვერ იპოვიდიო, იმიტომ რომ ჯერ არ იყო ხსნა მოსული. მაგრამ სხვათა შორის იშვიათად ორსულდებოდნენ მაგ დროს. მაგრამ თუ ვინმე დაორსულდებოდა და ორსულს დაინახავდნენ, მივიდოდნენ და იტყობენ, იქნება ამან მაინც შოას ხსნელიო, იესო ქრისტეო. იმიტომ დაწერილი იყო, რომ მოვაო ხსნაო. ხო და ყველა ორსულში იმას ეძებდნენ. აქ ეს წერია, აი მოვიდა იგიო, რომელმაც მთელი ჩვენი კაცთა მოდგმის ცოდვა ჯვარზე მიალურსმა და მოგვიტანა ჩვენ შვება. აი ამ საფუძველზეა ლაპარაკი. მეორე მხრივ, ჩვენ გვაქვს სახე, რომელსაც იყენებს მოციქული და რომელიც ახასიათებს ეკლესიას როგორც კრავის საცოლეს. ახლა უყურე, ხო, რას იძახის რა, ანტონი, მიტროპოლიტი. ქორწინება მოყავს. ხსნა ქორწინება არის სიძე, პატარძალი. სიძე არის ქრისტე, პატარძალი არის ეკლესია იძახის. ნახე რას ამბობს, როგორი სიწმინდით ეპყრობა. ესე იგი, ახასიათებს ეკლესიას როგორც კრავის საცოლეს. ვინ არის საცოლე? საცოლე არსებითად არის ქალწული, რომელმაც საკუთარ თავში იპოვა ისეთი სიღრმე და სიმტკიცე, რომ შეძლო შეეყვარებინა ერთადერთი განუმეორებელი სიყვარულით ერთი ადამიანი და მზადა დატოვოს ყოველივე და იყოს მასთან. გახვეს ვიღაც სხვა გვარს, სხვა ჯიშს, სხვა მოდგმას და მთელი ცხოვრება მისი მორჩილებაში გაატაროს, მასთან ერთად იცხოვროს. გაყვეს, სადაც არ უნდა წავიდეს იგი. მოგვიანებით ეს სახე გადატანილი იქნა ქრისტე მაცხოვარზე, როგორც უბიწო წამებულზე, რომელიც ეწამა იმის გამო, რომ ადამიანები განუდგნენ ღმერთს და შეწყვიტეს სრული მნიშვნელობით ადამიანობაო. ამგვარად, სიძე, რომელიც მოცემული გვრავს კრავის საცოლეში, ტრაგიკული სიყვარულის სახეა. სიყვარულისა, რომელმაც გაიარა თავისი გზა ტრაგიზმის სრული შეგრძნებით, როგორც მოწოდება, როგორც მონაწილეობა თავად ქვეყნიერების ბედშიც და ღვთის საიდუმლოებებშიც. ეს ორივე სახე მეტყველებს სიყვარულზე, სრულყოფილ, ბოლომდე თავგანწირულ, მოხარულ სიყვარულზე. სახარების ერთ-ერთ ძველ ხელნაწერში არის ადგილი, სადაც ქრისტეს ეკითხებიან, როდის მოვა სასუფეველი ღვთისა? როდის ქრისტე პასუხობს,
ღვთის სასუფეველი უკვე მოსულია. იქ სადაც უკვე ორნი კი არა, ერთნი არიან. რა საოცრება. ქორწინება და ბერმონაზვნობა ერთი და იმავე ეკლესიის თითქოს ორი სხვადასხვა სახეა. ქორწინებაში თვალში ხვდება ერთობა. ორნი უკავშირებენ ერთმანეთს თავიანთ ბედს, ისე რომ ერთად გავლონ მთელი თავიანთი მიწიერი გზა. ბერმონაზვნობაში კი ადამიანი შორდება იმ პირად ადამიანურ სიახლოვეს, ფაქტიურად ადამიანობას კარგავს, რაც ქორწინების სიხარულსა და სრულყოფილებას შეადგენს. თითქოს დატკბობა წინასწარ იმ დროით, როდესაც ღმერთი გაიმარჯვებს, როდესაც გაიმარჯვებს ყველაფერი, რაც საუკეთესოა ადამიანშიო. დიახ, ბერი ამაზე უარს ამბობს. ცხოვრებაზე უარის თქმა, ფაქტობრივად რა. როგორ არის იცი? სახელსაც იმიტომ იცვის. ბერმონაზვნოვნი თავის სახელს კარგავს და მე რომ თავდება ასეთ რამეს ეუნება წინამძღვარი. თომას სახელი შენი ძმაო, ესე იგი ეს სახელი არ არისო რა, ეუნება მორჩა სხვა სახელს არ ქმევენ. ესე იგი ის აღარ ახარ, ის ადამიანი მოკვდა უკვე. აღარ შობელი ყავს, აღარ შვილი ყავს, აღარ ცოლი ყავს, არაფერი აღარ აქვს ეგ წასულა და ერთხელ მე დავესწარი და ორჯერ დავესწარი რა და ყველა ტიროდა გარშემო. და ხვდებით როგორ სამარდება ადამიანი. თან ესე რაღაცნაირად უნდა გაწვეს, რაღაცნაირად იცი რა მაგარი პროცესია. ყველა ტირის, თან ოჯახის წევრები არიან, ძმები, ისინი ყველანი ტირიან. ბრეული როგორ ტიროდა იცი? ძალიან ამაღლებული განცდაა რაღაცა. ეხლა რა არის ეს ბერობა? უყურე ახლა პირველ რიგში ხო უარს ამბდიახ ბერი უარს ამბობს, მაგრამ იგი არ ამბობს უარს სიყვარულზე. ზოგს ეცი რა გონია ხოლმე? ზოგს გონია რომ ბერად მიდიან, როდესაც ყველაფერში არ უმართლებთ, სიყვარული აღარ აქვს და მორჩა მიდიან რომ არაფერი აღარ დაჩათ. განა მაგაზე სიყვარულზე კი არ ამბობს უარს, პირიქით. სიყვარულთან რომ მივიდეს, ყველაზე მთავარ სიყვარულთან იმიტომ ამბობს ოჯახურზე უარს. ახლა უყურე. პირველ რიგში უფლისადმი სიყვარულზე, აი რა სიყვარულის პირობას ადებს. მეორე რიგში კი ადამიანისადმი სიყვარულზე. ბერად ყოფნა შეუძლია მხოლოდ იმ ადამიანს, რომელმაც საკმაოდ ღრმად შეიმეცნა და აღითქვა სამყაროს ტრაგიზმი, რომლისთვისაც ქვეყნიური ტანჯვა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მზადაა სრულიად დაივიწყოს საკუთარი თავი იმისთვის, რომ ახსოვდეს ტანჯული, ღვთისაგან მოწყვეტილი, წარმავალი საწუთრო და იმისთვის, რომ ახსოვდეს თავად უფალი. ანუ რატომ უნდა დაივიწყოს? დედა, მამა, ცოლი, შვილი, იმიტომ უნდა დაივიწყოს, რომ სულ უფალი ახსოვდეს. ეს კი არ არის, რადგანაც ესენი დაივიწყოს უსიყვარულობა, ესე იგი არ უყვარს დედა, ამას კი არ ნიშნავს, იმაზე მეტი უნდა უყვარდეს. დრო არ უნდა დაკარდოს, სულ ქრისტეზე უნდა იფიქროს. აი ამიტომ. და ესეთი დამოკიდებულება და ესეთი მიდგომა დედასაც სიხარულს მოუტანს, ცოლსაც, შვილსაც, იმიტომ ის ხო სუმაგაცთვის ლოცულობს. აბა და არა მარტო ცოცხლებისთვის, მიცვალებულისთვის რამდენს ლოცულობს ბერმონაზონი. და აქ არის ხო და სრული შეგრძნება იმისა, რომ ეს წუთი სოფელი, ტალახი და ნაცარია და ამაოება, აი ამას ხვდება ბერმონაზონი. რომელიც, ესე იგი, ახსოვდეს უფალი, რომელიც ჯვარს ეცვა ქვეყნისადმი სიყვარულის გამო. მიხვდით, აი, უკვე არში ხედავს ქრისტემ რა გააკეთა. და რაღაცნაირად ამ სიყვარულისკენ მიდის, ახლოს მიდის მასთან, რა, თითქოს გულში უძვრება. ამიტომ ბერად შედგომა სრულიადაც არ ნიშნავს საწუთროსაგან გაქცევას. მაგონდება ვალაამის მონასტრის მორჩილი, რომელიც შესახებაც მომითხრო ჩემმა სულიერმა მოძღვარმა. მან 50 წელი გაატარა მონასტერში, მაგრამ მაინც არ დათანხმდა ბერად შედგომაზე. მან გაიარა სრული მოსაგრეობა. მოსაგრეობა რა არის? სიმძიმე რა, მარტო დარჩენა, იქ საჭმლის არ მიღება, იქ ურთულესი მეტანიები, მარტო ჩაკეტვა, დუმარება, 1000 რაღაცეებია იქ. მარტო გაიარა მოსაგრეობა, მაგრამ თავს მაინც ბერობისთვის მოუმზადებლად თვლიდა.
ეს გაიარა, ის გაია თან არა ვარ მზად ვარ, ეუნებიან რაღა გინდა გაკურთხებ, არა ვარ მზად არა ვარ. ჩემმა სულიერა მოძღვარმა, რომელიც მაშინ ჯერ კიდევ ერისკაცი იყო და თავის გზას ეძებდა, მორჩილს კითხა. განა რა არის ბერმონაზნობა? რა ასეთი ვინმეა ბერი, რომლად გახდომა ჩვენ არ შეგიძლია. მიუხედავად იმისა, რომ მონასტრულ ცხოვრებას ეწევი. კაცო, ამდენი წელი მონასტერში ხარ, მოსაგრეო. არჭა, მარსვა, სულოცულო, მუხლები გადაყოლებული გაგდა. მასეთი რა გახდაო, რატო იძახი უარსო? პასუხი. მან უპასუხა. ბერი არის ადამიანი, რომელიც მთელი გულით წუხს და ტირის ქვეყნის უბედურებაზე. აქამდე მე ჯერ არ მივსულ ვარ. აი, ეს არის სრული შეგრძნება, რა არის ბერმონაზნობა. მაგრამ ყველა მიდის მასე აი გარი, აი ხარისხი არის ხო და მთავარი. ბერი არის ადამიანი, რომელიც მთელი გულით წუხს და ტირის ქვეყნის უბედურებაზე. განა შენ იმეებზე ტირი, მე რო აიზე არ გამიმართლა და მაგებზე კი არ ტირი ხარ. ქვეყნის უბედურებაზე ტირი ხარ. რატო ტკივა და იმიტომ, რატო გიყვარს და იმიტომ. რაც არ გიყვარს ტკივა, არა გტკივა. ხო და თუ ტკივა, კიდეც ტირი ხარ. ესე იგი, თუ გიყვარს ტკივა და თუ გტკივა ტირი ხარ. ნახე, ესე იგი, რო გიყვარს იმიტომ ტირი ხარ. როგორც ხედავთ, ბერმონაზნობაშიც და ქორწინებაშიც ყველაფერი საფუძველი სიყვარულია. ესე იგი, ერთი და იგი, ანუ ის რა თქმა უნდა რანგით მეტია ბერმონაზნობა, იმიტომ რომ წუთი სოფელზე ამობუარს. მაგრამ ერთხრივ რო დააკვირდეს კაცი, აქ შენზეა რა. ცოლქმრობაში კიდე მარტო შენზე არ არის. ორზეა. იქ მარტო შენზეა, აი გააკეთებ და მი, აქ მარტო შენზე არ არის. აი ეს არის სირთულე. ამასთან პირადი, ცოცხალი, კონკრეტული სიყვარულის საწუთროსი, რომელიც ჩვენ ცხოვრობთ, მისი ტრაგიზმის შეგნებაში და მასთან ერთად და ეს აისახება უფრო ცხადად, უფრო თვალნათლივ ქორწინებაში. იმის სიხარულში, რომ ამ ტრაგიკულ სამყაროში არის სიყვარული, არის ერთობა, არის მეგობრობა, არის ისეთი ადამიანური ურთიერთობები, რომლებიც მას ხდის არა ჯოჯოხეთად, არამედ შესაძლო სამოთხეთ. ხო და აი, წარმოიდგინეთ, ცხოვრებაში ერთი ადამიანიც ამხელა ძალაა რა, ასეთი ადამიანი ოღონდ, რომელსაც მართლა მთელი გულით ქრისტე უყვარს, მართლა მთელი გულით ადამიანი უყვარს, მართლა მთელი გულით უნდა რომ დაგეხმაროს და უცბად რომ წარმოიდგინე რომ არავინ არ აკავს ასეთი რა ღარიბი ხარ და არა რაობა ხარ და უცბად რომ აღმოაჩენ რომ ვიღაცა ყავს ასეთი რა როგი ნათესავია მეგობარია კლასელია რავი მასწავლებელია მოძღვარია ვიღაცა ეკლესიაშია და რო იცნობ კარგად და რო იცი რომ ესაურა ძალა ასეთი ადამიანი შენთვის და ის რო შენთვის ლოცულობს კიდე ახლა წარმოიდგინე რამხელა ძალა ამ ტრაგიკულ სამყაროში ჩვენ ხო ვთქვით რომ ტრაგიზმია დაუკარგეთ დავეცით წოდეთ ჭუჭყია კი გინდა კარგის გაკეთება პავლე მოციქული მინდა რომ კარგი გავაკეთო ცუდს ვაკეთებ პავლე მოციქული თან იძახის რომ მე არ ვაკეთებ ამ ცუდს და მე ხო კარგი მინდაო და მას ვინ აკეთებს ისმის შეკითხვა ეს მე ხო კარგი მინდა ჩემში არსებული ცოდვა აი ეს არის დაცემულობა კაცთა მოდგმის ცოდვა ის აკეთებს ის მჯობია ვერ მჯობია ამას აი ამით რას იძახის ჩემი კაცობა არ ყოფნია იმას რომ ის დაცემულ ბუნებას ვერ ვერევი და თუ ამას პავლე მოციქული ამბობს ჩვენ ვერევით ესე იგი ჩვენ უარესათა ვართ ანუ გაცნობიერება ამისა რომ აი ეს არის ტრაგიზმი აი ესეთი წუთისოფელი ესე გაგთვლის ესე შეგჭამს ესე დაგიპირისპირდება ესე დაკაწრავს ჩვენ რო ვთქვით ფრესკებზე დაკაწრავს და აი ამ ტრაგიკულ სამყაროშიო არის სიყვარული არის ერთობა არის მეგობრობა
მეგობრობა პირველ რიგში მეგობრები უნდა იყვნენ ცოლ-ქმარი. ვის გაუგია მასეთი ყველაზე დიდი მეგობრობა ცოლ-ქმარი უნდა იყოს. როგორ შეიძლება მეგობრობის გარეშე ცოლ-ქმრის ურთიერთობა? ვერანაირად ვერ წარმომიდგენი. მეგობრობა არის ისეთი ადამიანური ურთიერთობები, რომლებიც ხდის მას არა ჯოჯოხეთად, არამედ შესაძლო სამოთხედ. და აქ როგორც ბერმონაზნობაში, ასევე ქორწინებაში დიდი როლი ენიჭება იმედს, რომელიც უნდა გავიგოთ არა როგორც უბრალოდ ოცნება, რომ აი დავალაგებთ და კარგად მოვაწყობთ და სულ ერთმანეთს მოვეფერებით და არა. არამედ როგორც მოზეიმე რწმენის დაჯერების აქტი. წმინდა წერილი გვეუბნება, რომ იმედი ეს უკვე მომავლის მოლოდინია, როგორც წმენა უკვე დარწმუნება უხილავშიო. იმედი არ არის ოცნება მასზე, რომ შესაძლოა მომავალში იყოს უკეთესობა. დღევანდელი გამოცდილებიდან გამომდინარე მეუხედავად მისი უსიხარულობისა და ზოგჯერ საშინელებისაც ხედავთ რა, რომ საშინელებებით სავსე აწმყოში მოჩანს ნათელი. იწვის სიყვარული. რომ სინათლე ბნელში ნამდვილად ანათებს და სიბნელე ვერანაირი ძალით ვერ ძლევს მას. იმედის წყალობით ვივსებით რწმენით და რომ ბოლოს გაიმარჯვებს ნათელი. ეს ჩვენი იმედია და ეს ჩვენი რწმენა და მათზე შესაძლოა აღმოცენდეს სიყვარულის გამარჯვება, როგორც ბერმონაზნობაში, ისე ქორწინებაში. აი ესე მთავრდება ეს პატარა თავი. ახლა რას უნდა ჩაუღრმავდეთ აქ? უნდა ჩაუღრმავდეთ, რომ აქ მიტროპოლიტი გვეუბნება, რომ ცხოვრება ტრაგიზმია. ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ როგორ წარმოვიდგენთ თუ არ წარმოვიდგენთ, ეს მაინც იმის იქით დგა და მისი ტრაგიზმი ყველა ადამიანს შეეხება. ეს ეხება შოთა რუსთაველს, ეს შეხებულია დავით გურამიშვილი ამ თემაზე. ილია ყველა ქართველი მოაზროვნე ამბობს, რომ ქართული ხალხური ანდაზაცი წუთია, წუთის ქვეყანა, წუთის წებოთ იწება. დაანჯვა და წამება და უბედურება და მუხთალია წუთის სოფელი. იგი თავისა მტერიაო, ვინცო ცხოვრება კარგად მიიღო, ტკბილათო, შოთა რუსთაველშია, იგი თავისა მტერიაო. ხო და ანუ ყველანი ამბობენ, რომ ეს არის ტრაგიზმი, ესე იგი ხო და ტრაგიზმში, ხო და აი ამ ტრაგიზმშიო შეიძლება უცბად სიყვარული გაჩნდეს. და ნდობა და იმედი იმისა, რომ დაალაგდება ეს ტრაგიზმი. ეს იმედი შემოვა იმისა, რომ ჩვენ დავიბრუნებთ იმას, რაც დავკარგეთ. მაინც ყველაფერი იქით მიდის, რომ გულში ქრისტე დავიბრუნოთ. ის სიყვარული დავიბრუნოთ, იმიტომ რომ სინამდვილეში ქრისტე რა გვინდა, რომ სიყვარული დავიბრუნოთ. ჩვენ ხო სიყვარულისთვის გაგვაჩინა ხომ ერთმა და ქრისტეს დაკარგვამ, ქრისტეს მოწყვეტამ რა გამოიწვია იცი ჩვენში? ქრისტეს მოწყვეტამ გამოიწვია, რომ სიყვარულით ვეღარ ვიყვებებით, ქრისტეს სამყოფობის სიყვარული დავკარგეთ. და სიყვარული რო დავკარგეთ, მოთხოვნილება გვაქვს ამ სიყვარულის. ასე არა ვართ? ეს ჩემი მეგობარი მეტყვის ხოლმე, რომ მანხაზი კვინიკაძე ერთადერთიო, რითაც ზედმეტი არ არსებობს. ხო, ზედმეტი არაფერში არ ვარ გავა, მაგრამ ერთადერთი, სადაც ზედმეტი არ არის, ეს არის სიყვარულიო. როდისმე ეტყვი სატფო მეორე სატფოს, რომ აღარ მითხრა რა მიყვარხარო. რამდენიც არ უნდა გითხრა მიყვარხარ, რამდენიც არ უნდა მიტყვი, კიდე გინდა რომ გითხრას მიყვარხარ. და გული არ აგესუყება. აი საჭმელისგან ხო, ბევრი ტკბილისგან ხო, გულია გულით აგეწმარებაო თუ რაღაცა იციან ხოლმე. ხო, ბევრი ჭამა არ შეიძლება აქტივდება რაღაცა, ბევრი ისა შეიძლება, ბევრი სიყვარული შეიძლება. ბევრი სიყვარული არაფრისთვის საზნევარი არ არის. ვიტყვით ხოლმე ასეთ რაღაცას, რომ მიცვალებულებს რომ მოვიგონებთ, ხო ამაზე მეტი რა უნდა გავაკეთოთ, სიყვარულით ვიგონებთ. ხო და ვიტყვით ხოლმე, რომ ამათ ხო აღარ ჭირდებათ კაცო, ესე ნათლად წავიდნენ, წმინდად წავიდნენ, რაღაცში ჭირდებათო და აი მაშინ იტყვის ხოლმე მათ ბატონი მალხაზი, რომ
არა, სიყვარული სჭირდებათ. სიყვარული ზედმეტი არც იქ არასდროს არ არისო, იმიტომ რომ ის ითხოვს სიყვარულს, ასეთია ადამიანის სული. გარდაცვლით და ცოცხალიც. ერთხელ მამა ილიამ გითხრა ძალიან მაგრად, რომ დრო აქ არის მხოლოდ. დრო რა არისო, რომ აი გადის დრო. მაგრამ მოვა დრო და ეს დრო აღარ იქნება. მარტო სიყვარული დაგვრჩება, რაც მოვიპოვეთო. იქ ესე იგი დროში ხო აღარა ვართ, მაგრამ ის სიყვარული კი დაგვრჩება, რაც მოვიპოვეთ. რა მაგარია. და აქაც თუ დროს ვეყარ გძნობთო, როცა ერთმანეთი გვიყვარს, როცა ერთად ყოფნა გვინდა, როცა ეს დრო უკვე აღარ არსებობს, აი ეს არის უკვე სამოთხისეული მდგომარეობა. აი ასე ვიქნებით იქ. და იმიტომა თუ ეს აქავე არის გძენიო, იქაც ვერ მოხდები ვერასდროს. ესე იგი, მდგომარეობა უნდა შექმნა გულში, რომ გიყვარდეს, ენდობოდე, წამდეს მათი და ასეთი სამყარო მოძებნო, სადაც შენ კარგად იგრძნობ. და როგორ შეიძლება ისეთ სამყაროში შენ კარგად იგრძნო, სადაც ქრისტეზე არ არის ლაპარაკი. ხსნა ქრისტეა. აბა შეიძლება ეხლა მორწმუნე ადამიანმა კარგად იგრძნოს ტოტალიზატორის სამეგობროში. იქ თუ ქრისტეს ახსენებენ აღარც დადიანი, ხო? იქ ყაჩაღები, ქურდობა, სადაც ხდება პარვა, კლა, სადაც ხდება იგეგმება, ვინ მოკლან, ვინ გაძარცვან, ვის ფული როგორ წაართვან, როგორ გაირყნან, როგორ რაღაცა სისწულელები ჩაიდინონ. იმ სამყაროში შენ როგორ მიიღებ იმას? თუ იქ ქრისტეს არ ახსენებენ. და ქრისტეს როგორ ახსენებენ, როცა ქრისტეს საწინააღმდეგო მცნებებია. და შენ იქ როგორ შეიძლება კარგად იგრძნო, იქ როგორ შეიძლება მარადიული სუნთქვის შეგრძნება განიცადო რა არის. იგი თავისთავად ხვდებით, რომ ჩვენ უნდა ისეთი გარემო შევქმნათ, სადაც ქრისტე იქნება. ანუ თავისთავად ხვდებით, არ შეიძლება სხვასთან მეგობრობა, დაზიანდები, ვერაფერს ვერ მიიღებ სასარგებლოს. და იქიდან წამოსული შენ მათი ცოდვების გავლენაშიც კი მოექცევი. იმავე სიტყვებით დაიწყებ მეორე დღით ლაპარაკს. არ არის ესე? მაგინებლებთან მოხვდები და მეორე მესამე დღის შენს გინება წამოგივა. როგორც ხდება? ერთ მეგობარი უყავს კახეთში, რომ წავა ხოლმე 1-2 დღე და ჩამოვა და ეგრევე გინებას იწყებს. აღარ გაგიშვებათ კი კახეთში. იგი რა უქნა ჯო ყველა იგინება იქაო. ხო და აღარ წახვიდე მეოთხე, აი გავლენას ეგრევე განიცდის ხოლმე. აი ასეთია ადამიანი. ამიტომ ჩვენ უნდა განვიცადოთ დადებითი გავლენა და არა უარყოფითი და უნდა განვიცადოთ ისეთი გარემო, სადაც ქრისტეზეა ლაპარაკი. აბა დაფიქრდით, მრევლი რო იკრიბება, რა ტკბილია ყველაფერი. მოძღვართან ერთად რა ტკბილია ყველაფერი. ყველას გიყვარს ხო ჩვენი მოძღვარი, იმათაც უყვარს, შენს გიყვარს და ჩვენ რო ერთად დავსხდებით, აიმე გორი სილამაზეა, არავინ არავის არაფერს არ უთვლის, არ ანგარიშობს და თითქოს დროც გაჩერდა, ყველას უხარია, ყველა იცინის, ყველა მხიარულობს და ეს არის სამოთხისეული განწყობა. და ასეთი სამყარო თუ არა გაქვს, რამ უნდა მოგანიჭოს ახლა, სადაც უთვლიან იმან ესეთი თეფში დადო, იმან ისეთი მე ეს მქონდა, იმას ის არ მქონდა, აბა რა უნდა მოგანიჭოს ასეთმა იმან. ხო, დამითვალეს, მე დამიწუნეს რაღაცა. აი ეგეთ სამყარომ რა უნდა მოგწეს, ამიტომ რაც მალე მოშორდები, დაისვენებ დროზე. სადაც არ არის ქრისტე, რა სარგებელი უნდა მოუტანოს ადამიანთა ისე შეკრება ერთმანეთს. ერთხელ ერთმა ცნობილმა ფსიქოლოგმა სემინარიის დაწყებამდე სტუდენტების თვალწინ ჯიბიდან $100 კუპიურა ამოიტანა. და ყველას დასანახად მაღლა ასწია. დარბაზში 200-მდე სტუდენტი იჯდა. პროფესორმა იკითხა: ასწიეთ ხელი, ვისაც გინდათ ამ კუპიურის მიღება. მოგცეთო რა, ეხლა რო თქვა, აბა $100 ვის უნდაო, აწიეთ ხელიო. რა თქმა უნდა, ყველა მავწევდი, მეც ავწევდი ხელს მომწევდნენ. ყველამ ხელი ასწია. შემდეგ პროფესორმა დაჭმუჭნა ფული და იკითხა: ვის გინდათ ეხლა ამ ფულის მიღება? ხელი ისევ ყველამ აწია. რა იყო დაჭმუჭული, მე ცოტას თუ რამე უთოსაც გადაუსვამ ჩვენივერად, არაფერი, თუ 1000-იანი იქნება კიდევ უკეთესი, ან 200-იანი მაინც. დაჭმუჭა ფული და ისევ იკითხა, ხო? ხელი ისევ ყველა. მაშინ თქვა პროფესორმა: დააკვირდით, რას გავაკეთებ ახლა. დააგდო კოპიურა და ჯოხით აქეთ-იქით მოატარა იატაკზე. დათხვარა რა, იქ შეაგდო, აქ შეაგდო, იქ ტვერი, ტალახი რაღაცეები და კარგად გათხვარა.
აიღო და იგივე შეკითხვა დასვა. ეხლა ვის უნდაო? ხელი ისევ ყველავს აწია. რიო ყველამ რა უნდა გაბერწყავ და გადაახურდავებ უცბად რა. იმანი დარდოს ვისაც მიახურდავებ. ტვერი იმანი დარდოს და შენ იქამდე კი მიიტან რამენაირად. ხელებს დაიბან რა ბოლო-ბოლო. ბოლო-ბოლო დუტამოტკო გაურეცხავ და გავაშრობ. ძვირფასო მეგობრებო, თქვა პროფესორმა. ახლა თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი მიიღეთ. მიუხედავად ყველაფერი იმისა, რაც მე კუპიურას გაუკეთე, თქვენ მაინც გინდოდათ მისი მიღება. რადგან მას თავისი ფასი არ დაუკარგავს. $100 $100 დარჩა ისევ. მიუხედავად აქეთ იქ გდებისა. ის ჯერ კიდევ $100 ღირებულების კუპიურაა. ცხოვრებაშიც ანალოგიური ხდება. ამ $100-იანის მსგავსად ჩვენ ხშირად გვემჩნევა ნაიარები და ჭრილობები. ადამიანებიც ასე ვართ. ხან დავეცემით, ხან ტვერში ვაგდივართ, ხან ტალახში, ხან უბედურებაში, ხან განსაცდელში, ხან ავადმყოფობაში, ხან გაჭიროებაში, შიმშილში. რაღა არ გვაგვივლია ახლა ჩვენ კიდე. განვიცდით ვარდნას და დამცირებას. ადამიანი ასე დროს თავს უსარგებლო და განადგურებულად თვლის. მაგრამ გახსოვდეს, რაც არ უნდა მოხდეს, თქვენ არასოდეს დაკარგავთ ფასს. ეს არის ზუსტად ხატება ღვთისა. სუფთა ხარ თუ არა, დაზიანებული თუ არა, თქვენ ყოველთვის შეუფასებელი იქნებით მათთვის, ვისაც უყვარხართ. აი ეს არის ჭეშმარიტი სიყვარული. ანუ ეხლა ჩვენ იცი რას მივხვდით? ჭეშმარიტი სიყვარული ის არის, რომ ფრესკა როგორც არ უნდა დაითხვაროს, ის სილამაზე რო არ დაკარგა შენთვის. ის გიყვარს, იმიტომ რომ შეიძლება ამ ცხოვრებაში აღარც შეურიგდე, აღარც ერთად მოგიწიოს, მაგრამ შენი სამოთხისთვის გინდა და ჯოჯოხეთისთვის არ გემეტება. ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. ვინც არ უნდა იყოს დაწყებული მეუღლიდან, უბრალო მეზობლის თუ ნაცნობის თუ ყოფილი კლასელის თუ ჯგუფელის თუ იმის, ვინც არ უნდა იყოს. აი სიყვარული ზუსტად ეგ არის, რომ ადამიანი ჯოჯოხეთისთვის არ უნდა გაიმეტო, ბოროტებისთვის, ცუდად ყოფნისთვის არ უნდა, კარგი ცუდად ყოფნა კიდე არ აუჭის. მაგრამ ჯოჯოხეთისთვის არ უნდა გავიმეტოთ, აი ეს უნდა გვახსოვდეს. იმიტომ რომ ის ხატება მარადიული სული როა, ის არის კოპიურა $100 ჩვენთვის. რომელსაც ფასი არასდროს არ დაეკარგება, იმიტომ რომ ეს ფასი მას ღმერთმა დაადო. და ღმერთის დადებულს რაც უნდა თვითონ ცუდად მოიქცეს და რაც უნდა გავაკეთოთ, ვერავინ ვერ შეცვლის. და ეხლა გამახსენდა იოანე კიბის აღმწერელი, რომელიც ამბობს ასეთ რაღაცას. სასწორის ორ ფრთაზე რომ ერთზე დავდოთო, ერთ თეფშზე რა, ერთ მხარეს. რაც კი ამ სამყაროში ლამაზი და დიადი შექმნილაო. რაც კი ძვირფასი, ლამაზი, დიდებული და მეორე მხარეს ყველაზე ცუდი ადამიანის სული. ერთი ყველაზე ცუდი ადამიანის სული გადაწონის თელ დანარჩენ სამყაროს. პასუხი მარტივია. რატო? ეს ყველაფერი დროებითია, მიწიერი. და იმის ცუდი ადამიანის სული უკვდავი და დაუსრულებელი. და უკვდავი და დაუსრულებელი ყოველთვის იმაზე მეტია, რაც დროებითია, იმიტომ რომ დროებითი ეხლაა და ღვთისმსოფელი რომ დამთავრდება აღარ იქნება. ის მაინც სულ იქნება მარადის. აი ასე უნდა შევხედოთ ადამიანს. და ასე თუ შევხედავთ ჩვენ, იცი რას მივხვდებით? ის ხატება მასში არ მომკვდარა. ის არის მარადიული ხატება უფლის წინაშე რომ წარსდგება და იქ ყველას უკვე სამოთხეში ყოფნა უნდა. იქ ყველა ტირის უკვე რომ რაც უდათ მოიქცა, ვაიმე რა ეშველება ჯოჯოხეთში ტანჯო, მით უმეტეს ჯოჯოხეთში ყველა ტირის. იქ ისეთი ტკივილია. ხო და ამიტომ ჩვენ ადამიანებს რაც არ უნდა ცუდი გაგვიკეთონ, ყოველთვის ასე უნდა შევხედოთ, რომ ის ცოდო არის და არა ცუდი. ცოდო რატოა იცით? ბოროტს უჯერებს და ვერ გაურკვევია რომ ასეთი ცხოვრებით ჯოჯოხეთში მოხდება და მარადიულ ტანჯვაში გადავა. აი, ამაშია ზუსტად მისი პრობლემა. და ჩვენ ასე უნდა აღვიქვათ ადამიანი.
მისი ბოროტი საქმეები კი უნდა გძულდეს და არა ადამიანი რომელმაც ბოროტი ჩაიდინა ბოროტებას უნდა გძულდეს ჩვენ და ის ბოროტი ვინც ამას ცუდი ჩაადენინა და ეს კიდე უბრალოდ უნდა გვეცოდებოდეს იმიტომ რომ იმ დემონის ყურმოჭრილი მონა გახდა და ვერც კი წარმოუდგენია რომ რაც უდად იქცევა შენს წინააღმდეგ არა მარტო შენ წინააღმდეგ იმიტომ ის თუ გაბოროტდება ყველასთვის უდად იქცევა და პირველ რიგში თავისი სულისთვის ამიტომ ჩვენ რაც არ უნდა ცუდი გაგვიკეთონ არასდროს ჯოჯოხეთისთვის არ გავიმეტოთ და ღმერთს ვთხოვოთ რომ თუ არ გვეყარება გვებრალებოდეს მაინც